მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ბასკეტმანია დაგიბრუნდათ. ჩვენი გადაცემით გიბრუნდებით, რომელიც დღეს ცოტათი სხვანაირ ფორმატში იქნება, ნუ განახლებული ვერსიით. ხო, განახლებული ვერსიით. Ну, იდეაში საჩუქარი იყო, ეგრეთ წოდებული საჩუქარი, რომ დღეს ჩემთან ერთად ედის ნაცვლად იქნებოდა ჩემი ძვირფასი მეგობარი ბაჩო. მაგრამ ნუ უკვე თავისი თავი ასე ვთქვათ, დაიწვა და დღეს ჩემთან ერთად ამ გადაცემას მოსულ ფორმატში ჩემთან ერთად გაუძღვა ბაჩო. საჩუქარი თუ სურპრიზი, ბრო? სურპრიზი ხო რაც. მოგლედ, რა ასე თქვი ჩვენს ვაყურებელს, აბა რას მოუწოდებ ედოს რო ვაძალებ ხოლმე, რო თქვას. რა თქმა უნდა, უნდა გამოვიწეროთ, დავალაიქოთ და დავკომენტაროთ თუ მოგეწონებათ ეს ფორმატი, რა ფორმატიც გთავაზობთ დღეს, დავკომენტარეთ და შემდგომში კიდე აუცილებლად შემოგთავაზებთ. კი ბატონო, უფრო დაახვეწავთ, უფრო ვიმუშაოთ ამ ფორმატზე და ნუ მოგლედ კიდე უფრო საინტერესო და ხარისხიან პროდუქტს მოგაზვდით. დღეს როგორც ყოველთვის მიმოვიხილავთ გასული დღეების ყველაზე საინტერესო ამბებს, რომელიც შეხო ქართულ და უცხოურ გალბურთს და ნუ იმ გალბურთსაც ზოგადად დედამიწის ზურგზე არსებობს სფეროსებრი დედამიწის და არა ფრთხილის კაირირუნთ რო გონია. გარი გამოგვიწევთ და გველაიქეთ და უკომენტარეთ და დაუჭყოთ. მოდი დავიწყოთ თოკო შენგელიათი. დავიწყოთ. რასაც ეკაცი აკეთებს, რა ვიცი. ალბათ ეხა დასვენებული რო არის, მაგიტო, არ ვიცი, მაგრამ აი სასწაულებს აკეთებს. ხო, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ თორნიკე არის მოწოდების სიმაღლეზე წლევანდელ სეზონში. ისის გასათვალისწინებელია, რომ წინა სეზონი ძალიან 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 გადატვირთული ქონდა. ჩარტერული რეისები ქონდა ცხოვეთიდან საქართველოსში, ნუ სხვადასხვა კუთხეებიდან. ხუთ დღეში როგორც მახსოვს სამი თამაში მოუწია, რაც არანორმალური შედეგია, მაგრამ ნუ ეს ყველაფერი მაქნა იმისთვის, რომ ნაკრები სოფლიოზე გასულიყო. შემდეგ სოფლიოზე ითამაშა და სოფლიოდან პირდაპირ წავიდა საკლუბო. აი მე მახსოვს ზუსტად, რომ აი ახალი მოჩვენა. ალბათ ის ფაქტორიც არის, რომ სოფლიოზე თავდაჯერებულობაც უფრო აუმაღლდა და უფრო მეტი ნდობა ეცემა გუნდის მიერ და მწვრთნელის მიერ. ეგეც შეიძლება იყოს ფაქტორი იმისა, რასაც ხედავთ დღეს. ну токосияც არ უჭირდა ეხა ლიდერობა და თამაში თავის გამოჩენა ასე ვთქვათ ქულებით და კარგი თამაშით, მაგრამ ну ეს ფაქტორიც იქნება, რომ უფრო მეტად ენდობიან გუნდელები და მწვრთნელი და თვითონაც საკუთარ თავს უფრო მეტად ენდობა. ну მართალია, მე მგონს ფიქრობ. ერთ-ერთი ფაქტორი ეგ არის, ავარავდოთ, მაგრამ კიდევ მე იმას ფიქრობ, რომ უბრალოდ ანუ ძალიან მაგარ ფორმაში შევიდა თვითონ თოკო. ეს სოფლიოს ჯერ იყო და ეს როგორი მოსამზადებელი პერიოდი ქონდათ, ხო? ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იმზადებოდნენ სოფლიოსთვის. შემდეგ სოფლიოზეც რა რა თქმა უნდა სოფლიოში მეტეს როგორც მინიმუმ გამოცდილება მიიღო და იქ დაიმუხტა. და შემდეგ ამ მუხტით გადავიდა უკვე თავის ევროჩემპიონატებში საკლუბო დონეზე და აი ელემენტარულ მაგალითს შეიძლება ვიყვანო. შარშან ახლა მარკანენმა როდესაც ევრობასკეტი ითამაშა, NBA-ში ყველაფერი დაანგრია. და ანუ იყო ეგეთი შემთხვევები, რომ ხაი მაგალითი. როდესაც მოთამაშე ითამაშებს ან ევრობასკეტს, ან სოფლიო ჩემპიონატს, ან რაიმე მსგავს ტურნირს, შემდეგ თავის საკლუბო დონეზე ორმაგაძლიერი ბრუნდება და ესეთი რაღაცები ხშირად ხდება. მაგრამ ნუ მაგას მეორე უარყოფითი მხარეც აქვს, რაც შემიაძლია შენ როგორც მწვრთნელს და ეს ფიზბომზადებაში უფრო ინფორმირებულ ადამიანს, მე მგონი შენ უფრო კარგად შეგიძლია წარმოაჩინო და გვითხრა საკუთარ. რა თქმა უნდა, დასვენებულზე ბევრად კარგად თამაშობს მოთამაშე, ოღონდ აქტიური დასვენებით და არა ისე როგორც იოკიჩი ისვენებს. ხო, ანუ ეხა ხო თამამად შეგვიძლია ვთქვა, რომ ეხა თოკორა დატვირთვასაც იღებს თავის თავზე. ამდენი თამაში, ამდენი მომზადება, ამდენი ვარჯიში სავარაუდოდ როგორც მინიმუმ სახსრებისთვის, მყესებისთვის და ორგანიზმისთვის ცოტა დამანგრეველია, არა? რა თქმა უნდა, კუნთოვანი სისტემისთვის, ნერვული სისტემისთვის, ჰორმონალური სისტემისთვის, სახსრებისთვის, ა ყველაფრისთვის ძალიან ცუდია და ორგანიზმს უწევს ორმაგად მუშაობა იმისათვის, რომ ეს ყველაფერი სწრაფად აღადგინოს. თან მithumetes თვითმნავიდან მიდიხარ, ერთი დღე ისვენებ, თამაშობ, მე ისე თვითმნავიდან მიდიხარ თამაშზე, ერთი დღე ისვენებ, ისე თამაში. და რა ვიცი, რა ძალიან დიდი დათვირთვა. რაც, რავი, აი გმირულად იტვირთა ჩვენმა კაპიტანმა და შედეგიც სახეზია, რომ პირველად გავედით მსოფლიო ჩემპიონატზე და მოდი ასე ვთქვათ, ცუდად არ გვითამაშია და გვაქვს იმის პერსპექტივა, რომ მომავალში უფრო მაგრადაც ვითამაშოთ. არა, მაგაზე ორი აზრი არ არის. დიდი მიღწევა იყო ხა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, ფაქტობრივად პირველად დავდეთ ამხელა დონის ტურნირი და თან მოსაგები თამაშების მოვიგეთ. მაგრამ ნუ ეხა დღეს თავიდან რაც ვახსენე, ძალიან გაგვიძლია თემა. თოკო რაღაც არანორმალურ ფორმაში შევიდა, გასაგებია რომ ჩვენი ნაკრების ლიდერი არის და ნუ ბაზზე არის ყველაფერი აწყობილი, ეს ევრობასკეტზეც გამოჩნდა რომ თელი ნაკრები მის გარშემო იყო აწყობილი, მაგრამ ეხლა
თავის საკლუბო დონეზე შანს, რომ რაღაც ძალიან მაგარ დონეზე გავიდა. Თამა შეიძლება ვთქვა, რომ ბასკონიაშის ერთპიროვნული ლიდერი იყო. ცსკაში თავიდან ცოტა რთულად და მოაგებინა კიდევ ბასკონეს ტურნირები. ცსკაში ცოტა რთულად დაიწყო, მაგრამ შემდეგ ითავა უკვე ლიდერობა ადაპტაციამ, როცა გაიარა და იგივე არის ვირტუსშიც, ანუ ბოლო 5 თამაშიდან 5-ვე მოიგეს. Da, აფიქსირებდა 15-26, 19, 18. ფაქტობრივად თოკოს ლიდერობით. კი, და თან ანუ ფილდ გოლი მქონდა ყველაზე მინიმალური 50% ამ თამაშებში, ანუ ძალიან მაგარი ფილდ გოლია და ბევრსაც არ აფუჭებს, გადაცემებსაც აგროვებს. ერთ თამაშში კი ნაღამ სამაგდუბზე გავიდა 10-12-9 ქონდა. სამაგდუბს სულ ეთამაშება, ქულებსაც აგროვებს, დასოში თამაშობს, შეტევაში მოკლედ MVP-ს, MVP-ზე იღებს და შეიძლება საბოლოო MVP-ზეც გავიდეს რა, რომელიმე ტურნირში, სადაც ასპარეზობს, დიდი შანსი. იმეთი გოქს. კი, თოკო არის ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე ჩემთვის ახლა ჩემ მიაზრით ყველაზე მაგარი არის თავის პოზიციაზე, ხო? 6-4 თამაშობს. კი ბატონო. და მოწინავე არის მაგ ადგილზე და ანუ ბევრს უჩნევა ახლა კითხები, რომ პირველთა NBA-ში რატო არ არისო და რაღაც, ანუ შეიძლება ამოვე ვერ გაკაჩავსო და რაღაც ეგეთი რაღაცებს რომობენ. არანაირად ეგრე არ არის. NBA-ს თორნიკე თავის იდეაში კარგად ითამაშებდა. კი, უბრალოდ იქ თავის დროს ისეთ გუნდებში მოხვდა. ეხა ის ბრუკლინი რო ავიღოთ, სადაც იყო და ის გუნდი რეალურად ჩემი აზრით იყო ორიენტირებული. ის ჯონსონი რო ყავდათ და ეგ მე მგონი ქართველების გულის ტკივილია, ვინც NBA-ში ხვდებიან, გოგას და მამოს თუ ავიღებთ მაგალითად. კი, ეგ ხოდა ეხა დავამთავრებდი ბრუკლინის თემას და შემდეგ მაგაზე გადავიდეთ ჩვენს ქართველებზე. ანუ ის ბრუკლინი იდეაში იყო საჩემპიონოდ გამზადებული გუნდი ჩემი აზრით, ანუ იქ ისეთი კოლექტივი იყო შეკრებილი, ახლა გარნეტი რო გეყოლება და დერონ უილიამსი, ჯო ჯონსონ და ეგ ხალხი რო გეყოლება, იქ არანაირი ასე ვთქვათ დრო არ გაქვს იმისთვის, რომ ახალგაზრდა პერსპექტიული მოთამაშე განავითარო, ნუ ამ შემთხვევაში შენგელია და შესაბამისად აი ზუსტად მან არ გაუმართლა თორე რა დროც რა შანსიც მიეცა, ახლა აი ჰაილაითებიც არსებობს ჯონ უილს რო მიაფარა ეგ და ბალარი არა მიატენა რაღაცა რაღაცა მეშვებერა ქვია მიატენა. ხო და ანუ აი ჩემი აზრით აი ბევრს ეუბნებოდი მაგას. ანუ გორდონ ჰეივარდს, პრაიმ გორდონ ჰეივარდი რომ იყო, აი იუტაში რომ ბილბორდებს უდგავდნენ და რაღაცეები. აი მაგ გორდონ ჰეივარდს თორნიკე NBA-ში, აი იმ გზაზე რომ წასულიყო, ასე რომ თქვა და მაგდენი თავზე რომ დაფუფინებდნენ იქ და რაღაცა, ჩემი აზრით გორდონ ჰეივარდის დონეს მინიმუმ დადებდა უფრო მეც თუ არა. ანუ სულ ამბობ რომ მეთქი უფრო მაგარ დონეს ითამაშებდა, თქო აი გორდონ ჰეივარდის დონის სტროლა ქონოდა და ჩემი აზრით ერთადერთი რაშის თორინგეში ჯობია გორდონი არის სტროლა, აი ეგ სასრულო სელექცია რო ქონდა, აი უზუსტად არძუნებული ვარ მაგის დონის კარიერას იქ დადებ. ისე აი რო დაუკვირდე თოკო, როდესაც მოხდა NBA-ში, ზოგადად ხო უჭერთ ხოლმე ევროპელებს ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე რა, ანუ ფიზიკურად მზად არ არიან ხოლმე NBA-ისთვის და თოკო მზად იყო უკვე ფიზიკურად, ანუ მისი კუნთები ინდონეზია იყო აყვანილი, რომ მზად იყო უკვე NBA-ისთვის რა. უბრალოდ დრო არ ეძლეოდა და ნუ ცოტა როდესაც ევროპიდან მიდის და ამიტომაც საქართველოსაც ამიდის მოთამაშე, აქ შემთხვევაში ჭირდება ცოტა ადაპტაცია, თამაშზე ადაპტაცია. უბრალოდ დრო არ მიეცა. ჩიკაგო ბულსში იგივე სიტუაცია იყო რა, არ მიეცა უბრალოდ დრო იმდენი, რამდენიც ჭირდებოდა და ნუ ცოტა სხვა ამბებიც იყო ალბათ. ცოტა ყურადღებას არ აქცევდნენ საერთოდ. ეი, გეთანხმები. ზუსტად ეგრე ვფიქრობ მეც, რომ უბრალოდ ცოტა არასწორ ადგილას აღმოჩნდა და აი ანალოგიურის თქმაც შემიძლია უკვე აქამდეც ახსენე გოგაზე და მამუზე, ანუ აი რაც მაგ ორი ბიჭის გარშემო ხდება, ნუ ჩემთვის პირობითად ძალიან გულსატკენია, იმიტომ რომ ეხლა ამერიკაში რო ცხოვრობდეთ პირობითად და ამდენი მოთამაშე რო ყავს NBA-ში რამდენიც იქ ყავთ, მაშინ შეიძლება ნუ არაფერი რეაქცია არ ქონდეს, მაგრამ ეხლა რეალურად 2-2 მოთამაშე ყავს ხო ლიგაში და გვინდა რომ რა თქმა უნდა მეტი დრო მიიღონ, მეტი სათამაშო დრო მიიღონ, მეტი შედეგი დადონ და ეს როგორც ისო მათ გამოადგება, ასევე ჩვენს ქართულ კალბურთს გამოადგება და ნაკრებს, მაგრამ ატომღაც ეგრე არ არის რა ეხლა და აი რა რას ფიქრობ შენ, აი მამუს თემა ავიღოთ ეხლა პირობითად, ჯერ მამუსი ორი თამაში ჩაატარა სან ანტონიონა, არც ერთში არ უთამაშია, განაცხადში არ იყო. აი რას ფიქრობ შენ რა, აი ანუ რატომ არ გამოვყავთ, როდესაც შარშან ცუდად არ უთამაშია? ხო და აი მამუზე რასაც ფიქრობ არის ის, რომ მამუ არის სრულიად მზადი იმისათვის, რომ ითამაშოს და ну и тамашаш ჯერჯერობით საშუალო დონეზე რანდომაც მიეცემა მაგ მხრივ და მეტინდობა თუ მიეცემა რამოდენიმე წელში მამუ შეუძლია თავის მხრივ რომ იყოს ერთ-ერთი გამორჩეული მოთამაშე NBA-ში.
იმიტომ რომ ანუ ყველანაირად მზად არის, ფიზიკურადაც, მენტალურადაც, სწავლისთვის ორიენტირებულია, რავი, აი ყველანაირად მზად არის მაგისთვის რა. უბრალოდ ეხლა ვინც არის მის პოზიციაზე, მემბანიამა ჯერჯერობით მის გამო დრო არ ეძლევა, რადგან ანუ უბრალოდ ვორს ვერი თქვიან ასეთ ტალანტზე, მაგრამ მე დიდად არ ნერვიულობ ამაზე, იმიტომ რომ ამაზე ვიდეოც მაქვს გაკეთებული. Ну, ეხლა ყველა სეზონის დასაწყისში მით უმეტეს რაღაცა პერიოდი ვემბანიამა ვაფშე სამერ ლიგიდანაც ხომ მოხსნეს და დაიწყო არც მედია დღეები აღარ ქონდა არაფერი და ვარჯიშობდა, ორიენტირებული იყო მხოლოდ ვარჯიშს. კი, ეს კარგია, რაღაც პერიოდი ეს ვარჯიში ეყოფა, რომ ტრამვები არ მიიღო, სადღაც არ დაიღალოს და ასე შემდეგ, მაგრამ თავის ლიმიტს ჯერჯერობით ასე ვფიქრობ, რომ ამოწურავს მაინც და რაიმე ტრავმა როგორ უნდა უსურვო მოთამაშეს, რადგან ქართულმა ითამაშეს, მაგრამ ჩემი აზრით რაღაც დონეზე მოუწევს გაჩერება, ან ისე ვეღარ ითამაშებს როგორც ახლა თამაშობს. ეხლა ყველა ასე თამაშობს NBA-ში, მაგრამ ხედავთ ქულებს, მაგაზე ცოტა მერე ვისაუბროთ, მაგრამ აგერ ხედავთ რა ქულებს დებენ NBA-ის მოთამაშეები. ამიტომ მაგაზე არ ნერვიულობ, მე მგონია რომ სანდროს მაინც მიეცემა დრო, ერთი 5 თამაში თუ არა, ერთი 15 თამაშის მერე მიეცემა დრო აუცილებლად. ანუ ხო, მე მაგისი იმედი როგორ გინდა თქვა, ანუ მე იმისი იმედი მაქვს, რომ უბრალოდ დრო მიეცემა, როგორც მინიმუმა. უბრალოდ რა არის ისე? აი წინა გამოშვებაშიც ეგეთი კითხვა იყო ჩვენს გადაცემაში, რომ აი ვემბანიამას მოსვლა ავნებდა თუ არა მამუს კარიერას სან ანტონიოში და ზოგადად კარიერას რა. აი რას ფიქრობ შენ? დადებითად იმოქმედებს ის კარიერაზე თუ არა და შენი პასუხი შემდეგ ჩემ პასუხს გეტყვი. ჯერჯერობით იმხელა ესა რა ქულადღება არის ვემბანიამაზე, რომ სანდრო ცოტა ჩრდილში მოექცევა, მაგრამ ეს მთლად ცუდი არ არის. სანდროს მიეცემა იმის საშუალება, რომ ასე ვთქვათ, ჩრდილში განვითარდეს და მე მიაღწიოს ძალიან მაგარ რაღაცებს და სანდრო ისეთი ტიპი არ არის, რომ არის ვარჯიშოს და ეზაროს ვარჯიში, არის სწავლოს, სხვისი გამოცდილებიდან გამომდინარე მაინც და მომენტები ვნახე, როცა ვემბანიამას აკეთებს რაღაც რჩევებს სანდრო. არ მგონია, რომ სანდრომ ვერ მიაღწიოს წარმატებას NBA-ში. ხო, იმიტომ რომ ძალიან მონდომებული ბიჭია და ყველანაირად მზად არის. ან ფაქტობრივად იცის, ანუ როგორც აი თქვა გოგას დაჭირდა, რომ ადაპტაცია ჭირდებოდა NBA-ზე, სანდროს ეგ არ ჭირდებოდა და უკვე არის მზად მაგისთვის. ვემბანიამას ჭირდება ცოტა ადაპტაცია. Ну, ახალ რაღაცებსაც ვთავაზობენ ვემბანიამას ტანიდან გამომდინარე, რომ ეს ბრეიქსი ეგრევე ჩარბის და გინდი დაეცე სამნავიჩი, ალბათ უკვე მეორე ფართან იქნებოდა. არის ეს ყველაფერი გასათვალისწინებელი, ოღონდ უნდა იყოს მოედანზე ვემბანიამა თავისი 100%-ით იმისათვის, რომ მამო ვერ გამოვიდეს, მაგრამ ანუ იმას ვამბობ, რომ სანდრო შეუძლია ჩრდილში განვითარდეს, ვემბანიამას ჩრდილში განვითარდეს და შემდგომ უკვე როცა მიეცემა დრო და ეს აუცილებლად მოხდება, ეს იქნება სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე, შეიძლება იყოს, შეიძლება ვემბანიამა ტრავმა მიიღოს, შეიძლება სხვა ფაქტორი იყოს, შეიძლება ვაფშე პოზიცია შეუცვალონ სანდროს და სხვა პოზიციაზე დააყენონ, მეგეც არ ვიცით. ფიქრობ, რომ შანსი მიეცემა და ამ შანსს კარგად გამოიყენებს. აი, გეთანხმები, მე მაგას ვფიქრობ, რომ ჩასაფრებული იქნება იმ თავის შანს და ორმაგად მწყვალე შეეგებება, ასე რომ ვთქვა, მაგრამ ის ის გასათვალისწინებელია, რომ ეხლა მე რას მახსოვს NBA-ში? Ну, ეხლა LeBron-ის მოსვლა ნახდა და არ მახსოვს როგორი იყო, იმიტომ რომ მაშინ კიდე ერთხელ მეორე ძალიან პატარა ვიყავი და თვალები არ მქონდა, როგორც იყვენ ახელილი და რაღაც არ მახსოვს, რომ ეგ რომ მოვიდა რაზარზე იმი იყო, მაგრამ ამბობენ ყველაფერი ინგრეუდა, როდესაც მოვიდაო და ნუ არ მიგვირს. შემდეგ, როდესაც ზაიონი მოვიდა ლიგაში, აი ძალიან დიდი ზარზე იმithხდებოდნენ ზაიონს, იმიტომ რომ აი ვირუსოდ იყო გავრცელებული მისი სკოლის დროინდელი ვიდეოები, ყველაფერს ანგრევდა, შემდეგ კოლეჯში ის ბოტასი რო გახია და სასწაულ დაფარებები რაღაცები, ნუ მოკლედ NBA-ში ზარზე იმით მოვიდა. იქ რა კუროზული, კუროზული არა ნახოთ, მაგრამ რაღაც სურათი რო იყო თუ გახსოვს გოგა და ზაიონი რო იყვნენ პრეს კონფერენციაზე და ყველა რო. კი, ჩვენთვის არ იყო კურიოზული, ამერიკელებისთვის კურიოზული იყო. კი, ნუ შემდეგ იმ სურათს თავისი ახსნა ქონდა თურმე გოგამ ახსნა ეს ყველაფერი როგორც იყო იქ ის მოცემულობა, ფადეგრე არ იყო რომ თერე ყოველ ყურადღება იქეთ იყო. მაგრამ მაინც ვეიდის გამოხმაურება მახსოვს ყველაზე მეტად მაშინ. კი, ეს ხო мотиваცია აიღე აქედან და ეს ზაიონი მოვიდა ზარზე იმიდან, ნუ ჯერჯერობით მისი პროექტი ასე რომ თქვა ჩავარდილია და ეს ვემბანიამაც მოვიდა რაღაც, აი მე მოკლედ ჩემს გამოსილებაში ასე რომ თქვა მესამე მოთამაშეა, რომელიც ესეთი
hype-ით მოვიდა როგორითაც თავდროს მოვიდა LeBron-ი. შესაბამისად გუნდმა ამ შემთხვევაში San Antonio-მ ჯერ San Antonio-ს გარდა რამდენი გუნდი ტანკაობდა რო ეგრეთ წოდებულად ტანკაობდა რო მოიბანი ამა ეყოთ ხო და ამით როგორც მინიმუმ კომერციული სარგებელი იქნებოდა არანორმალური გამარჯვებულს ხო და ისა როგორც მინიმუმ ფულის ამბავში აწყობს ახლა ვემბანი ამა გუნდა და San Antonio-მაც საკმაოდ დიდი თანხა გააკეთა უკვე მისი მოყვანით და ახლა ლოგიკურია რომ ყველა ახალგაზრდა მოთამაშე სჭირდება ყურადღება ასე რომ ვთქვათ და ზრუნველობა და მენტორინგი და მსგავსი რაღაცეები რაც აუცილებელია ახალგაზრდა მოთამაშეებისთვის სათამაშო დროიდან მოკლედ ყველა ერთ რაღაცას დავამატებ რა ბოტიშერ შეგაცხადინე პოპოვიჩის ლექციები რომ აქვს ნანახი მოსწრელებს რო უკითხავს თავის ფილოსოფიაზე ამბობს რომ მე ყოველთვის ვაძლევ ბენჩის მოთამაშეს ერთ-ერთ ბენჩის მოთამაშეს შანს იმისა რომ ითამაშოს სასტარტოში ანუ ერთ-ერთს ყოველთვის ვაძლევ ხოლმე იმის საშუალებას რომ ითამაშოს ნუ რასაც ხედავთ ხოლმე თამაშებზე და მითუმეტეს ამ გარემოდან გამომდინარე არ მგონია რომ სანდროს არ მიეცეს ხოლმე დრო და ანუ სხვა მოთამაშეებსაც მაინც ჩვენ სანდრო გაინტერესებს ყველაზე და არ მგონია რომ San Antonio იყოს არ მგონია და ამს ხედავთ კიდევაც რომ San Antonio არ არის ისეთი ტიპის გუნდი რომლებიც სასტარტო საქცევენ მარტო ყურადღებას და ბენჩს იკიდებენ პერიკით ბენჩის განვითარებაზე ძალიან ზრუნავენ ისინი და ჩემი აზრით ძალიან კარგ შედეგებზე გავა ნუ ყოველ შემთხვევაში San Antonio-ში თუ ვერ დადო სანდრო მის შედეგი რაც შეუძლია სხვა გუნდში მაინც დადებს ამას აუცილებლად მაგაში სხვა და შორის მე შეგვიძლია დაგეთანხმო ხო აი რამდენიმე ფრენჩაიზი არის NBA-ში რომელშიც ასე ვთქვათ როდესაც მიიღარ აი შენგან მაქსიმუმს და დადებით წურავენ რა აი ერთი ეგეთი მახსოვს Golden State-ი სადაც აი მოთამაშე მიდის და აი ვიგინსი როგორ ათამაშეს დაკარგული იყო და ათამაშდა და რამდენი ეგეთი მოთამაშე იყო ხო იქ Livingston-ს კარიერა გადაურჩინეს ეს რაც მაგას მოუვიდა ის ტრავმა იმის მერე კაცმა ჩემპიონობა და რამდენი ეგეთი მოთამაშე იყო და მერე მიდიოდა და ვერაფერს არ აკეთებდა ანალოგიური თქმა შემიძლია San Antonio-ზეც ახლა აი პოპოვიჩი როდესაც არის შეიძლება ნუ იდეაში კერიც ხო პოპოვიჩის მონიტორინგის ქვეშ იყო გარკვეული პერიოდი ეგრე მახსოვს ხო და ალბათ მისი სკოლა არის ეგეც და პოპოვიჩმა რეალურად ათამაშა აი ძალიან ბევრი ესეთი მოთამაშე აი ტიაგო სპლიტერს ათამაშა უმაღლესი დონის კალბურტი ხო და ახლა აი მამუსნაერ მასალას რომელიც მართლა ძალიან მაგრამ ათამაშებს. მე როგორც მახსოვს, საერთოდ ტონი პარკერის არავის არ შეეროდა და ტონი ხო კი ანუ ძალიან ბევრი მოთამაშე აიყვანა ინდონეზია რაც ისინი იყვნენ და კარგ ხელშია, უბრალოდ აი ეს დრო უნდა მიეცეს და შანსი და როგორც ჩვენ აღნიშნე და მის მოგეში ეთახმები, შანს როდესაც მისცემენ და მიეცემა ეს შანსი, მაგას დიდი ალბათობით დადებითად გამოიყენებს. მოდი ახლა მეორე ქართველზე გადავიდეთ ამ შემთხვევაში გოგაზე. იქ ცოტა ისეთი სიტუაციაა, ცოტა დრო კი მისცეს და საკმაოდ ნორმალურად გამოიჩინა თავი და ამ ყველაფერზე ჩვენ წინა გამოშვებაში ვისაუბრეთ. ნუ, იმაზე მეტად გამოიჩინა ინდიანაში, რასაც ჩენდა ხოლმე თავს ყოველ შემთხვევაში. ინდიაში კი ხა იმ 4 წუთსა და 48 წამშია თამაში საკმაოდ კარგად ითამაშა და იმედია, იქონია იმედი რომ მე დროსაც მისცემინდა. მე შენ როგორ შენ იცი ხა იმათ წუთხელზე ინფორმაციები გაქვს რომ კი ახალგაზრდებს ასე ვთქვათ ყოველდღეს აქცევს, ოღონდ მხოლოდ იმათ აქცევს ყოველდღეს, ვინც მონდომებულია და უსმენს და არ მგონია გოგას მაგის პრობლემა კონდეს და ნუ შედეგს უკვე ხედავთ ინდიანას შემდეგ თამაში, ხედავთ უკვე შედეგს, მაგრამ ნახოთ როგორი განვითარდება სიტუაცია. ყველაფერი შეიძლება მოხდეს, შეიძლება ძალიან კარგ სიტუაციაში გაიჩნდეს მალე გოგა. ეს მაგას ფიქრობ რომ ან მანდ ორი უკიდურესობაა რა, ან მართლაც კარგად დავა საქმე და ასე რომ ვთქვა, ადგილს ერთხელ და სამუდამოდ დაიკმედრებს, თან ორლანდო საკმაოდ პროგრესირებადი გუნდია და დღეს თუ ხვალ მე მგონი ეგენი პლეიოფსის ითამაშებენ და იქაც ბევრ გუნდში აწუხებენ და თავისაც მოსიტყვია, ესეთ პერსპექტიული ახალგაზრდული საკმაოდ სიმპათიური გუნდი არის. იმას თქვა შეიძლება San Antonio-ზეც, მაგრამ ორლანდო ჯერ უფრო მომწიფებულია რა, ჩემი აზრით. და როგორც ასეთი გოგა ან იქ ადგილს მოვნახავს, ანუ არ ვიცი, ყველაზე ესეთ ცუდ ვარიანტში სავარაუდოდ ევროპაში დაბრუნდება, სადაც რომლის კალბურტს 10-ანზე იცის, მაგაზე ევროპაში სიმღერებს წერდნენ და რაღაც ეთოყვანებოდნენ და მე მგონია რომ არ რაღაც კარგია. გოგა რამდენი ხანი არაც NBA-შია ბრო შემახსენე? გოგა NBA-ში არის 2019 წლიდან, როგორც მახსოვს, ინდიანა ვაიყვანა. კი, 2019 წლიდან პირველი რაუნდის
პიკი იყო გოგო. ნაუ წესით ანუ დაახლო საშუალოდ რა ევროპიდან წამოსულ მოთამაშეებს შეიძლება 5-6 წელი იმისათვის რომ კარგად ათამაშდეს რა ასე ვთქვათ. ხო და რა გოგას ნუ ინდიანაში დრო არ ეძლეოდა და არ ქონდა ამის საშუალება მაგრამ ეხლა მე მგონია რომ ყველაზე კარგი დრო არის გოგასთვის რომ კარგად გამოიყენოს და როგორც შენ თქვი რა ორი უკიდურესობა ან ძალიან ცოტა სიტუაციაში ჩავარდება გოგა ან პირიქით ძალიან მაგრად მოიხვედება იმიტომ რომ არა მგონია ეხლა ნამდვილს მწვრთნელი რომ დრო არ მისცეს თუ შედეგს დაანახებს და შედეგი უკვე დაანახა იმაზე უკეთესი რაც დაკეთებ დაგაქამდე ჩემი აზრით მიეცემა კიდე შანსი და უფრო მოიხოდები. ანუ გეტყვი რა, იდეაში გოგას ეს კონტრაქტი ხონა ამოწურული და ახლიან გაუხანგრძლივეს და მისი ნდობა რო არ ქონდა და მისი ასე რომ ვთქვათ ის მისი მომსახურებით ასე რომ ვთქვათ და მისი ასე რომ ვთქვათ პერსონი და მის ამ მოთამაშეთ რო არ ყვნენ დაინტერესებულები ორლანდოს ორგანიზაციაში. ერთ წლიან კონტრაქტს, 6 წლიან კონტრაქტს, კიდე დღიანსაც არ მისცემენ რა ჩემი აზრით. შესაბამისად ენდობიან, დობა გამოუცხადეს შანსი მისცეს და უკვე მასზე არ ამას გამოყენებს თუ არა. ამ ერთი თამაშით, რაც 4 წუთი და 48 წამი ითამაშა, საკმაოდ დადებითად შევაფასებდი ვირა და მე და დანარჩენ ნახოთ ახლა სეზონი გრძელია და იქ რამდენი რამ მოხდება, რაც მაგარიც ის. კიდე ის ფაქტორი იყო, რომ როდესაც NBA-ში მოხდა, მაგ პერიოდში მომხლები აწუხებდა და მეტუმეტეს NBA-ის დატვირთვაზე უფრო აწუხებდა და დღესდღეობით რა ვიდეო რასაც უყურებ გოგას ვიდეოებს ნახტომიდან დაშვებისას და აქტომისას ის იმ ტრანვის ნიშნები აღარ უჩანს, რაც ადრე ქონდა და ნახოთ ეგ ფაქტორიც თუ უკვე ამოწურულია და გამოჯავრთელებულია მაქსიმალურად შეიძლება უფრო მეტი დათურთოთ ვიხილოთ გოგას. კი ბატონო, გეთანხმები შემოძმო. გეძმო, კაი შემოძმო. შემდეგი თემა, რასაც მინდა შევეხოთ, არის აი ეს NBA-ის სტარტი, ხო? აი რამდენიმე ტური უკვე ჩატარდა და ანუ რამდენიმე მოთამაშე უკვე გამოირჩა, ასე რომ ვთქვათ, ანუ განაცხადი გააკეთეს, აი ხმაურიანად შემოაბიჯეს რა პირობთან დღეს. 30, 40, 50 ხულიანი მაჩვენებელიც კი დაფიქსირდა, ნუ ერთი მოთამაშე როდესაც აგდებს მოცემული რაოდენობის ხულებს და დღეს ლავი მატჩი აქვს 51, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში დონჩიჩმა 49 ჩინჩავდეს მიბაზა და 49 ქულა ჩააგდო და ნუ აი ერთის და ანუ რეალურად ბევრი მოთამაშე მყარა როგორც ასეთი ბევრი როგორც თვითონ ჟარგონულად მაგრამ აი დონჩიჩმა ეს ორი თამაში რაც ითამაშა ნუ დღეის მონაცემთან ითამაშა პირველში სამაგდური დადო და ვენბანიამას აი რასაც ქვე გაკვეთილი ჩაუტარა ის თამაში ვენბანიამა კარგად ვერ ითამაშა აი ბოლო კარგად თამაშა სამაგი აი სახეზე გაუკეთა და მეორე თამაში 49 ქულა ჩააგდო და იქაც ბრუკლინი დაანგრია. აი ხმაურიანად განაცხადა ჩემი აზრით, აი წელს MVP-ისთვის მე ვიბრძვიო. ჩემი აზრით MVP-ისთვის წელს იბრძოლებენ. გაიბრძოლებს. ნუ კი, გაიბრძოლებს. ნუ დრო არის უკვე, საკმაოდ ციფი არის, მაგრამ ისე ჩემი აზრით მისგარდა წელს MVP-ის ბრძოლაში ჩაერთვება. ნუ ტრადიციულად MVP, იმიტომ რომ ბოლო წლები ეს უარის. ბოლო შეიტანეს კიდევა, წაიღეო, გაგმანებე თავიო. ну Йокичის ლოგიკურად ამისთვის იბრძოლებს, იმიტომ რომ ну მაინც სოფლიოში ჩემი აზრით დღესდღეობით ერთ-ერთი საუკეთესო კალაბურთელია, საუკეთესო თუ არა და იოკიჩი ამას ემატება ტეიტუმი, იმიტომ რომ ну დრო არის მასთანაც როგორც ლუკასთან და იანისიც ხა იანისის მოწოდების სიმაღლეზეა. ხო და შენ რას ფიქრობ, ანუ ხო ეს განლაგება თუ არის შენთვის, ანუ ვის ფიქრობ კიდე ან როგორ აი ფავორიტი ვინ არის შენთვის და რანე და რომ გითხრათ ფავორიტი, ჩემი აზრით წელს Milwaukee Bucks-ი კარგად გაიბრძოლებს Lillard-ის დაბადების შემდგომ და მგონია რომ Giannis უფრო მეტი შანსი ექნება, ჩემი აზრით ასეთი ნახოთ რა იქნება. ანუ Giannis ფიქრობ MVP-ზეა და ფიქრობ რომ იქნება, კი. და ლუკას რაც შეეხება, ანუ ლუკასთვის უკვე დროა კი არა, მზად არის ყველანაირად იმისათვის რომ MVP აიყოს. უბრალოდ გუნდს გააჩნია, გუნდი ცოტა ისეთ იყოს, რომ გაუჭირდება ჩემპიონობაზე გაბრძოლოსთვის. ანუ სეზონის არა, მე ამშვენებს ხო, სეზონი ხო. ხო, სეზონი. სეზონისას შეიძლება რომ დადოს, არ არის გამორიცხული. ნუ, ახთ რა იქნება, საინტერესო სეზონი გველოდება. ნუ, იქ ტრავმას თუ გავითვალისწინებთ ისა ესა. ნუ, საბოლოო ჯამში რასაც ვხედავთ ახლა NBA-ში რაც ხდება, ნუ ეს ჩაობლებრივი პატერნია, რომელსაც ყოველ სეზონზე ვხედავთ, რომ დასვენებული, შედარებით უფრო დასვენებული მოთამაშეები ბრუნდებიან და ესეთი სერიოზული განაცხადებით იწყებენ ახალ სეზონს, მაგრამ როგორც მემბანი ამაზე ვთქვი, დაღლილობა თავისას იზავს მაინც და ნუ ზოგი მე
și gata și gaisuri sau ceva, să te mătăm așa bisuria, n-am culeb sroa, au ceva de gaisuria, mai greu mi se tii secșire doar are că guane biure. Bine, albat o vid, ha, nu. Hai nu vii stai mazăr, mă pic robrom, anu casa ge bia, joker ce mi-a ridicat, mi se spune principul iar ich neva, se vii pisti tu li se. Aireps. Iani situația se mi-gonia iar ich neva, cu mogebuli au custa, mi se tot ameori care s-au ani, mi se campionova, ai propriu prioritatul la șezleba, tot energie bi șemoi na hos, play office twist. Da jamtelova. Ai pactorit ari game, tani. Ambiți მეორე ჯერ აღარ მისცემენ, ჩემი აზრით, იგივე სეზონი თუ დადო და შარშან მაგარი სეზონი დადო და აი ჩება დონჩიჩი და ტეიტუმი. ტეიტუმის და ბრაუნის იქ ქიმია, ასე ვთქვათ, როგორი იქნება წელს, არ ვიცი. Იმიტომ რომ შეიძლება ეგოს პრობლემები დაეწყოს ბრაუნს, შენს და მეც ვიცით, რომ არანორმალური კონტრაქტი მისცეს, კონტრაქტი ჭირდება მუშაობა. Să vă spun, anasgaureba, am văzut la pris, da, este auzi marțhenati, romel, sa zalian magnat, ica ne, sa mi se uită, bigau se da, este marom, sa vă raud, da, se vă spun, armoci, zot, hoas, rom, ai, me, ham, hel, contract, imun, se da, este noga, o marto, doba gau, mi se hadese, da, sa vă raud, da, este marom, tana lidero bagau, ce, rogor, sa cam de a cate, ce, lidero bazeski gaiți, osra, anu, argamicul, irde baro, a se vă spun, este ei, tu mi se liderobas, da, primul opțiu, bas, hota, საფხეშე უკრეს თვითონ ბრაუნმა და MVP-ში. Ну, რა ვიცი, ბრაუნის ლიდერობა რაც ნახეთ, სად არ გამართლა ბრაუნის ლიდერობა. ანუ ქონდა შარშან მაგის მომ. ბევრი რამე აქვს დასამტკიცებელი ამ კონტრაქტიდან რაც გაუფორმეს, ბევრი რამე აქვს დასამტკიცებელი, ბოლო მარცხენა ხელი აქვს მოსახოდი, ვერატარებს ტიპი მარცხენა ხელი თამდის უხდი და რა ვიცი რა. ხოდა, დონჩის კიდე აი ბურთი და მოედანი მისია. აი მთელი ყურადღება მასზეა, ყველაფერი მის გარშემო აი მისი ეგოა ყველაფერი და ბოსტონში ორი ეგოს ისა რა ქვია თანაჭიდილი. ანუ დალაში ფაქტობრივად ყველა ლუკაზე მუშაობს, აი ყველა. GM-იდან დაწყებული, ყველათი დამთავრებული და მაინც ლუკა შეიძლება, ну ხო ლუკა იმაში ფავორიტია MVP-ზე, შემდეგ დაიტუმი და შემდეგ დანარჩენი. ლუკა შედეგები არ აკლია, მთავარია რავამ არ შეუშალოს ხელი და შედეგები არ აკლია. და აი მედია არც არავის არ შეუშლის ახლა ელემენტარული მაგალითი დავიღოთ. აი პოლ ჯორჯი ჩვენც გვაგზავნება მერე სანახაობა NBA-ში. კი, აი პოლ ჯორჯი ისაუბრეთ ხოლმე ერთ-ერთ მაყურებელმა დაგვიწერა ესეთი კომენტარი და აი შეიძლება გმართო ჩემო მეგობარო პოლ ჯორჯის თუ გულშემატკივარი ვარ ხარ ანუ სავარაუდოდ რა ინფორმაცია მასზე თუ გაინტერესებს იმას გეტყვი რომ ბაჩო შენს თუ დამეთანხმები მითხარი ან პოლ ჯორჯი არის რაღაც არანორმალური პოტენციალის როგორც შეტევითი ასევე დაცვითი სკილების პატრონი ადამიანი და რეალურად ის ტრავმა და ტრავმები რომ არა რაც ქონდა ჩემი აზრით დადებდა ბევრად უფრო დიდ და შეიძლება ჰოლ ოფ ფეიმ დონის და საჩემპიონო და რაღაცაი ტოპ 5 მეორე ნომრის კარიერა დაედო რა და აი მაგ საუბრებში ყოფილიყო უბრალოდ იმ ტრავმის შემდეგ დაბრუნება ნუ რო დაბრუნდა ეგეც კარგია და მენტალობას და ხო ანუ იმ დროინდელ აი ხეცების მაიამის კინაღამ მოუგო ლაიოფში სერია მაშინ ყო ახალგაზრდა ანდერსენს თავზე გადაახია ბურთი. აი მენა მოქონდა რა ძალიან მაგარი მოთამაშე დღესაც ხო გეუბნები აი ულამაზესა თამაშობს კარგია წინაც უკანაც სამქულიანი აქვს ძალიან მაგარი ულამაზესი მოძრაობები აქვს საწაულზე. განდერი ხანი გავიდა იმ მომენტიდან მარა დღესაც ყველა იკანებს მოედანზე ესე რომ ჩერებს და შეიძლება როეს ის ლოგო. აა თუგი ანუ კი, აი ძალიან მაგარი, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მოთამაშეა, სიმართლე თუ გაინტერესებს. აი პოლ ჯორჯს როცა ვლაპარაკობთ, ეგ ორი მომენტი მახსენდება, ეგ მომენტი და მის კარტერის 360 აი იმასაც დავამატებ, რომ აი პოლ ესეთი რაღაც რო შეძლებს პოლ ჯორჯი რო იყოს, აი ბრაიანტის ტვინი, მენტალობა ან ჯორდანის რა ეგეთი აი კილერის ხო ხდები. აი არანაკლებ კარიერას დადებდა ჩემი აზრით რა აი არანაკლებს იმიტომ რომ ყველაფერი აქვს იმისთვის რომ იყოს ეგეთი მენტალობის გარდა და ამ მენტალობაზე შემოქმედა იმ ტრავმა იმიტომ რომ ეხა ეგეთი ტრავმების მერე და ტრავმის მერე მაგის ვაპირებდი ზუსტად რომ მენტალობა არაკლდა უბრალოდ ტრავმამ შეუშალა ხელი ნუ ძალიან ხულია როდესაც ეგეთ ტრავმას იღებ ანუ ძლის მოტეხვა ყველაზე რთული ტრავმა არის ალბათ იმიტომ რომ ესე შეიძლება გაგიწყდეს მაგრამ მერე ნელა უფრო ინდობი და ძვალი ესეთი რამეა რომ ძალიან რთულია რომ იმ დაძვალოს ეკი და ფსიქოლოგიურად. ხო და ესე დაგვიწერთ ხოლმე კომენტარები თუ მე გაინტერესა ჩვენ მაგას განვიხილავთ, იმიტომ რომ ჩვენ მაგ კომენტარებს უყურებთ, ვაკვირდებით და ჩვენს პირიქით და ძალიან მნიშვნელოვანია და კომენტარებთან ერთად კიდე გამოგვიწერეთ და დაგვილაიქეთ და მოდი ვისაუბროთ ვიკონტაქტოთ, როგორც ხა მე და ბაჩო მე და ედი ვისაუბრო და კონტაქტობთ, უბრალოდ ეგრე გამოვა თქვენთანაც ასე რომ ვთქვათ კავშირზე და
ჩვენი ასე ვთქვა სასაუბრო სიტყვა. არა, გამორიცხული რომ რა დროის შემდგომ ჩვენი გამოწერები თავის მოვიყანოთ და ვესაუბროთ. კი ბატონო. კი ბატონო. მე მგონი ამასობაში ბაჩო ახლა ბოლო პერიოდში რაც მოხდა ეს ყველა თემა ამოუწურეთ და ბოლოს კიდეც გავუედით ახლა ქართველებზე ვისაუბრეთ. აი ევროპელებზე ვისაუბრეთ, ამერიკელებზე ვისაუბრეთ და მგონი რაც საინტერესო იყო ამოუწურეთ ახლა. თუ რაიმე სათქმელი გავს თქვი და თუ არა დავამშვიდობა ჩვენს მაყურებელს. სათქმელი და არაფერი. ახა სიახლე გვაქვს ის რომ სიახლეა თუ უძველის დაბრუნება, ოსტარის ფორმატი შეიცვალა და ისე ვისტი და ვესტი დაეჯახება ერთმანეთს, რაც მე მივესალმები მაგას. პრივია. ჩემი აზრით უფრო მუღამი აქვს უფრო რომ ეს მოიგებს თუ ეს. კიდე რა მე არაფერი არ მახსენდება, შეხვარ გახსენდება რა. არა, მე არაფერი, ნუ მე სხვა ფაქსს მივესალმები, ძალიან მომწონდა ეგ ფორმატი ზოგადად და ეს რაღაც საშინელება რო გააკეთეს, ეგ ძალიან არ მომწონდა. აი ძალიან არ მომწონდა და კიდევ კარგი ეს რაივალი დაბრუნდება დასავლეთ აღმოსავლეთის და ასე რომ ვთქვათ, ის ფორმების დაბრუნება ძალიან სიმბოლური და ლამაზი და ეს team იანის და team LeBron-ი და team Curry და team KD და ეგეთი რაღაც ჩემთვის აბსურდი აღარ იქნება, ანუ კლასიკა ბრუნდება, რომელსაც მივესალმებოდი და ასე. ის ფაქტი Fox-მა რო თქვა, რომ მის ფეხსაცმელებშიო გამანადგურებო Steph Curry-ს და 51 კულა რო გაუკეთა Steph Curry-მა. კი, ანუ ხო, Curry-ის ბრენდის წარმომადგენელი გახდა DR Fox-ი და ნუ გუნდელები გახდნენ ეგრე გამოდის. ნუ ერთ ფორმაში არ გამოდიან, მაგრამ ერთი ფეხსაცმელი აცვიათ ახლა და ანუ Steph Curry-ის პირველი signature shoe არის, რომელიც სხვა მოთამაშეს უკეთებს. კი ბატონო, და რავი, ხო, ანუ USA-მები Fox-ი ძალიან მაგრამ მე სიმპათიურება დამომწონს და იმაში რატომაც გონია რომ აი წელს თუ ისო პლეიოფში გადაიყრებიან Sacramento და Golden-ი, Sacramento წელს მოუგებს რა, ანუ გამოსილებას დააგროვს, პრო აღრენილები არიან, შურები არიან. ძალიან მაგარ კალბურს თამაშობენ, სანახაობრივ შედეგიანს და მე მგონია წელს თუ Golden State-ი გადაიყრება, მაგათ თუ ჯამთელად იქნებიან, რა თქმა უნდა, შარშენ ჯამთელობა იმოქმედა მაგაზე. მე მგონია მაგარ პრობლემას შეუქმნიან და ის 60-40-ა მე მგონი მოუგებენ კიდევაც რა. თუ არ მოუგებენ, ეგ ეს არ გამიკვირდება ხო Golden State-ია. ამასობაში მარტო ყველაფერი წინა. ეი, ამასობაში მარტო ბოლოსკენ ოთხი. ალბურთი და NBA მაგიტოა საინტერესო რა. ეი, წინ გველის უზარმაზარი სეზონი, სადაც არა ერთი რაღაც მოხდება და ნუ რა თქმა უნდა ამას ჩვენ გავაშვით. რა თქმა უნდა, ჩვენ განვიხილავთ აუცილებლად და არ უნდა დაგავიწყოთ რომ გამოგვიწეროთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი რაღაცებს შემოთავაზეთ მომავალში. დავასრულოთ ბაშო, ხო, ამ ნოტაზე DR Fox-ის და დავასრულოთ. გევშდობებით შემდეგ შეხვედრამდე, შემდეგ ორშაბათამდე და აუცილებლად გამოიწერეთ, დაგიკომენტარეთ და დაგილაიქეთ ვიდეო, ეს ჩვენ ალგორითმს ექმარება, რომ უფრო მეტ ადამიანამდე მივაწვდინოთ ჩვენი ხმა და გისურვებთ არც საკალბურთო დღეებს. მეტი კალბურთი მეგობრებო, მეტი კალბურთი. დროებით.